და რას ხედავს ჩემი თვალები, როგორც იქნა დავბრუნდით ლაივში მეგობრებო და ვაგრძელებთ დამალული ადგილების აღმოჩენას ამ ჩვენს საყვარელ ქალაქში. პირველი არის ლავით ბარ. დავთვალიეროთ აბა აქაურობა. მოდი აბა ბარში მინდი ჩემო ძმაო, აგერ რა ხდება. ვნახოთ, გავიგოთ. გამოიყენეთ up and down menu-ს ასარჩევად სფერის შესაკვეთად. კი ბატონო, Muay Thai არ გვინდა, აპეროლი ბლუ კურასაო დავლიოთ ეხლა ამ ეტაპზე. Show must go on. ბარი რა სილამაზით გამოირჩევა. სხვათა შორის ეს აპდეითი ძალიან მაგარი არის, იმიტომ რომ კონტრასტული ფერებით არის წინა მოდელისგან განსხვავებული და მე პირადად ძალიან მომწონს და მაგარი კაი გამოვიდა, დამევტრო კაცი ამასობაში. შედი, აბა ბარში შიდა სივრცეში შევიდეთ. ბარში ბიტით ვინ შედის ბიჭო, გაიძრე ბიტა, გააძრე თუ გადააგდე ეგ ბიტა. წადი, დაიძარი აბა. მოდი აბა ვჭამოთ და ვნახოთ რას გვთავაზობს ეს რესტორან Love It ბარი. გამოიყენეთ up and down. კი ბატონო, იგივე ქართული ხალეული სგობი, აჯაფსანდალი, ხის სოკო კარტოფილით, დავაი ხის სოკო კარტოფილით, აბა როგორია? სუში, ფილადელფია როლი უეჭველი, ფილადელფია ძალიან მევასება. ევროპული. სპაგეტი კარბონარა, სპაგეტი ლაივში როგორ ასწორებს და ეხა თამაში რა იქნება, ჩვენი კაცი გაგიჟდება იმენა რა. ოუ, მაგრა გამოძღვა ჩვენი ძმა. ადე, ძმაო, რამის თავი თუ გაქვს, აბა გაიარე ერთი დავათვალიეროთ აქაურობა. ვა, მოდი აბა საცეკვაო ხო არ არის ეს? კი, საცეკვაოა, დაბლა. მე მგონი ვაცილებ მარჯვნივ. რა მოხდა? აუ, დამემშვიდობა, იკაიბეთ. მაგრამ mission passed, იმიტომ რომ ვჭამე, დავლიე და ვიცეკვე კიდევაც. დავაი, მეორე ხელის დრო არის.